24 ოქტომბერი დედამიწის კლიმატის ცვლილების დღეა. იგი გვახსენებს, რომ დედამიწა დღეს დიდი საფრთხის წინაშე დგას. დედამიწა მილიონობით წელი აქ გვაძლევს თითქოს სიხარის და სილამაზეს. ახლა ჩვენი ჯერია ვიზრუნოთ მას. მე-21 საუკუნის ყველაზე აქტუალურ და მასშტაბურ პრობლემას წარმოადგენს კლიმატის ცვლილება. კლიმატის ცვლილება განსაკუთრებით მძიმე დაესახება განვითარებად ქვეყნებზე, რომლებიც დამოკიდებულები არიან ძირითადად ბუნებაზე და ნაკლებად აქვთ ადაპტაციისთვის რესურსები. როდესაც კლიმატი იცვლება, მათი ბუნების სიცოცხლის წყაროც ზიანდება. ამიტომ ჩვენ შეგვიძლია კლიმატის ცვლილებას შევებრძოლოთ და გამოვასწოროთ ეს. ჩვენ გვაქვს არჩევანი, ან შევებრძოლოთ და შევაჩეროთ ეს პროცესი, ან მივყვეთ გზას და რომელიც დიდ ზიანს მიაყენებს ჩვენს პლანეტას და კაცობრიობას. კლიმატის ცვლილება არის დედამიწის საშუალო ტემპერატურის ზრდა და ამინდის გლობალური სისტემის დარღვევა, რაც გამოწვეულია ძირითადად ადამიანის მოქმედებით. ძირითადი მიზეზი არის მზის აქტივობის ცვლილება, ვულკანური ამოფრქვევები და დედამიწის ორბიტალის ბუნებრივი მერყეობა. ხოლო ადამიანის მიერ გამოწვეული არის ფოსილური საწვავის წვა, ტყეების ჩეხვა, გამონაბოლქვები, მეთანის გაზი, კლიმატის ცვლილებას იწვევს ტემპერატურის მატება, მყინვარების სნობა, გვალვები და წყალდიდობები, ტყის ხანძრები, ცხოველების გადაშენება და ეს ყველაფერი ადამიანზე მაშინ მოქმედებს, როცა იზრდება სურსათის ფასები, მოსავლიანობა ქვეითდება, მეტი დაავადება და ალერგია, წყლის დეფიციტი. მათი გამკვლევება შეგვიძლია ტყეების დაცვით, ახალი მცენარეების დარგვა, ნაგვების გადამუშავება, წყლის და ენერგიის ეკონომია. დღეს უკვე მთელ მსოფლიოში იგრძნობა კლიმატის ცვლილების შედეგები. გახშირდა მიწისძვრები, გვალვები და ქარიშხლები. ამან ზიანი მიაყენა სოფლის მეურნეობას, ასევე ცხოველთა საცხოვრებელ გარემოს და ადამიანის ჯანმრთელობას. ამ პრობლემის აღმოსაყრად საჭიროა თითოეულმა ადამიანმა იგრძნოს პასუხისმგებლობა. უნდა შევამციროთ პლასმასის გამოყენება, ასევე უნდა დავუდგოთ მეტი ხე და არ უნდა დავყაროთ ნაგავი. ასევე ქვეყნების მთავრობებმა უნდა მიაქციონ ყურადღება ეკოლოგიურად სუფთა ენერგიის წყაროების განვითარებას. მხოლოდ ერთობლივი ძალებით შევძლებთ გარემოს გადარჩენას და იმის უზრუნველყოფას, რომ მომავალ თაობასაც ქონეს იმის უფლება, რომ იცხოვრონ ჯანსაღ და სუფთა სამყაროში. ჩვენ ამას ყოველდღე ვგრძნობთ სხვადასხვა კლიმატური მოვლენებით, რაც არა მარტო ბუნების, არამედ ჩვენი პრობლემასაა. აქედან გამომდინარე, ჩვენი ჯანმრთელობა და მომავალი დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორ მოვექცევით დედამიწას დღეს ჩვენ. სწორედ ამიტომ აღინიშნება ეს დღეც, რადგან გვახსოვდეს, ცვლილებები ჩვენი თითქმის. თითოეულ ადამიანს შეუძლია შეცვალოს სამყარო უკეთესობისკენ. და როგორც ერთი ხე, იაროს ფეხით ან ველოსიპედით, ან თუნდაც მოუფრთხილეს იმ გარემოს, რომელშიც ცხოვრობს.